რას ფიქრობთ ბავშვის აღზრდისას ბავშვის ფიზიკურ დასჭაზე? არ ვარ მომხრე ფიზიკურ დასჭის ბავშვის, იმიტომ რომ მგონია რომ თუ კარგად რაღაცას აუხსნაოცნობად გაიგებს, მე პირადად ასე ზრდი ბავშვებს, ანუ ეს დავნერგე პრაქტიკაში. მიუღებელი რა თქმა უნდა. აი თქვენ როგორ თქვენ პატარას რო გაბრაზებთ რაღაც, აი როგორ შევითხოვთ, როგორ მოეფერები და ვეტყირო ესე არ უნდა გააკეთო, ესე უნდა გააკეთო. მე სხვისი შვილი გავზარდე, ჩემი საკუთარი არ მყოლია შვილო და არასოდეს გამილახია. თავიდანვე შეუჩნდი ბავშვ თუ შეუჩნდი შვილო, შენ ჭკუაზე მოიყვან. ანუ ისე გალახავენ ამ პატარა ბავშვებს, რომ რა ვიცი და მე არა. რა თქმა უნდა, იმას არ ვემხრები, რომ ხელით უნდა შეეხოს, ანუ გავსდი რამე. სიტყვერეთ უნდა აუხსნას პირველ რიგში და ამ ყოველის შემდეგ ჩემი აზრით ბავშვიც მიხვდება და გაიგებს თავის დანაშაულს. აწუთ უნდა გააგებინო ფიზიკურად დასჭა, არ არის კარგი. რეალური სიტყვით. მართალია ხშირად არ მიჯერებს, მაგრამ ვცდილობ, რომ ანუ მაინც ჩევადარიგებით. ან თუნდაც რა უნდა ის სათამაშო, ცოტა ხნით აღარ მიცემ, ანუ დასჯასაც აქვს თავისი მხარე, გარკვეული მხარე, თორე ანუ შემატყებით არაფერი არ გამოიხატება ჩემი აზრით. მიუღებელია რა თქმა უნდა. ჩემისათვის. რა ვიცი, ჯობია მიუდგე ის ლაპარაკით და ისე მოაგვარო ესეთი ის პრობლემა, რა ვიცი, დაკავშირებული ბავშვთან. ფიგურათას უნდა დასაჯოს ბავშვი თუ ღირს იქნება, ყველანაირად.